Раз გავიგებთ 8 ივლისს, სწორედ ორშაბათია მონიშნული თარიღად, როდესაც მინიმუმ 6-მა ოპოზიციურმა პოლიტიკურმა პარტიამ უნდა თქვას, როგორი კონფიგურაციით გადის არჩევნებზე. აგენტების კანონის წინააღმდეგ ხანგრძლივმა საპროტესტო ტალღამ, რომელმაც თბილისი, ბათუმი, ქუთაისი მოიცვა, პოლიტიკოსებს აჩვენა, რომ საზოგადოება მზად არის ცვლილებებისთვის. ახლა საკითხავია, არიან პოლიტიკური პარტიები კი მზად შექმნან გამარჯვების ფორმულა და საპროტესტო მუხტი მხარდაჭერაში გადაზარდონ. ოპოზიციის სამუშაო მაგიდაზე დევს ორი დოკუმენტი. ერთი ეს არის პრეზიდენტის ქართული ქარტია, რომელსაც ხელს აწერს 17 პარტია და 5 სუბიექტი და მეორე ერთიანობის დეკლარაცია ბრიუსელიდან, რომელსაც ხელს აწერს 6 პოლიტიკური პარტია. ეს პარტიები არის ნაციონალური მოძრაობა, სტრატეგია აღმაშენებელი, გირჩი მეტი თავისუფლება, პარტია ლელო, ასევე პარტიები დროა და ახალი. ეს დოკუმენტი ღია იყო ხელმოსაწერა, თუმცა პარტიების რაოდენობა არ გაზრდილა. მოკლედ 8 ივლისს პარტიების ლიდერების განცხადებებით ვიმსჯელებთ, მინიმუმ იმას მაინც გავიგებთ, დასრულდება თუ არა კონფიგურაციებზე საუბარი. მანამდე კი როცა კონფიგურაციებზე ვლაპარაკობთ, აქ განიხილება ძირითადად ორი იდეა, ეს არის ერთიანი სიით ოპოზიციის გამოსვლა არჩევნებზე და ოპოზიციაში რამდენიმე გრავიტაციის ცენტრის შექმნა. ერთობის იდეის მომხრეები არიან გირში მეტი თავისუფლება, დროა, სტრატეგია აღმაშენებელი, ნაციონალური მოძრაობა. ამის საწინააღმდეგი და რამდენიმე ცენტრის მომხრეები კი არიან ახალი პარტია ლელო, გახარია საქართველოსთვის, ლეიბორისტული პარტია, ევროპული საქართველო. წითელი ხაზების არარსებობის შესახებ აქვს გაცხადებული ალეკო ელისაშვილს, აქვე გეტყვით, ერთიანი სია არ სურს საპარლამენტო გირჩს, არ ვიცით სად იქნება ანადოლიც. ერთიანი სიის მომხრეები აცხადებენ, რომ ქვეყანას კარგავთ და ასეთ დროს პოზიცია, რომ მე ნაცთან ვერ დავდგები, ეს არასწორია. არჩევნების შემდეგ ნაციონალურ მოძრაობასთან კოალიციას არაპირებენ, სვამენ შეკითხვას. ამბობენ, ქართულ ოცნებას უნდა, რომ ბევრმა ოპოზიციურმა პარტიამ ვერ გადალახოს ბარიერი და ამით დაიკარგოს ოპოზიციის ხმები, ამიტომ გამსხვილება არის აუცილებელი. მოწინააღმდეგების აზრით კი საერთო სია ოპოზიციას დააზიანებს, სხვადასხვა პოლიტიკური გემოვნების მქონე ამომრჩევლებს თავისუფლებას და მოტივაციას წაართმევს. ამას გარდა ეს ერთობა ოცნების საარჩევნო პროპაგანდას წაახალისებს. მართველი პარტია ოპოზიციის კოლექტიურ ნაცებად წარმოაჩენს, პარტიების ნაწილს არ სურს იყოს ამასთან იმ გაერთიანების წევრი, სადაც ნაციონალური მოძრაობაც იქნება. ერთიანი სიით ოპოზიციის გამოსვლის მომხრეთა კონტრარგუმენტები კი ასეთია. აი ამ ბოლო ნაწილზე დიდი ერთობის შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა კარგავს კვალიფიციური სუბიექტის სტატუსს, 5 ნომერს, პარტიულ დაფინანსებას, საარჩევნო კომისიაში წევრებს, უფასო პოლიტიკურ რეკლამას, არ შეხებენ არცერთ ძალოვან სტრუქტურას. გაგახსენებთ, ეს ზურა გირჩი ჯაფარიძის არგუმენტებია. ამ დისკუსიის დროს პარტიები ბოლო პერიოდი აქტიურად საუბრობენ სოციოლოგიურ კვლევაზე, რაც პარტიების ჩართულობით ერთ-ერთმა კომპანიამ ჩაატარა, თუმცა არც ერთი ასახელებს კონკრეტულ რიცხვებს. ჩვენ არ ვიცით, ვინ იყო დამკვეთი, ერთი პარტია თუ ერთზე მეტი, ან ვინ იყო შემსრულებელი. ერთიანი სიის მომხრეები ამბობენ, რომ ხალხი მხარს უჭერს ერთიან ცენტრს. რამდენიმე ცენტრის მომხრეები კი აცხადებენ, რომ საქმე მთლად ასეც არ არის. რა ჩანს სატელევიზიო განცხადებებში? მეტი სისხადისთვის ბოლო დღეებში გაკეთებულ განცხადებებს გადავავლეთ თვალი. ნაციონალური მოძრაობა, ვიცით და ბოლო განცხადებებშიც ეს ჩანს, რომ პოზიციას არ იცვლის. ჩვენ არაერთხელ განვაცხადეთ, რომ ჩვენ ვთვლით ძალიან მნიშვნელოვანია ეხლა ამ გადამწყვეტ რეფერენდუმად ქცეულ არჩევნებში, რომ იყოს საერთო ოპოზიციური ფრონტი, რას თავაზობთ ოპოზიციურ პარტიას. ყველაფერს, რაც გავაერთიანებს, იმიტომ რომ დღეს ყველაზე მნიშვნელოვანია საერთო ფრონტის შექმნა რეჟიმის წინააღმდეგ, რომელსაც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები მოიხსენიებენ როგორც რუსულ ჰიბრიდულ ოპერაციას ქართველი ხალხის წინააღმდეგ და იმისთვის, რომ საქართველომ დაკარგოს ევროპული არჩევანი. ეს არის მოცემულობა და ჩვენ ადეკვატურად უნდა ვუპასუხოთ ამ მოცემულობას. წითელი ხაზი, ჩემთვის ვფიქრობ, ყველა პროდასავლური პარტიისთვის უნდა იყოს ივანიშვილის რეჟიმის დამარცხება. ნაციონალური მოძრაობა სიახლეებს 8 ივლისს პარტიის ყრილობაზე წარადგენს. ნაციონალური მოძრაობა სტრატეგია აღმაშენებას უკვე აქვს კოალიცია, სავარაუდოა, რომ ვიხილავთ ახალ სახეებსაც აანონსებენ პარტიაში. ერთიანი ფრონტის მომხრეა გიგი უგულავა, რომელიც ასევე აფილირებულია ნაცმოძრაობასთან. უგულავაც მის არგუმენტს ასევე სოციოლოგიური კვლევით ამყარებს. შთაბეჭდილება რჩება, რომ უგულავაც იმავე კვლევაზე საუბრობს, რომელზეც აპელირებს ხოლმე მელიას და გვარამიას ახალი. ხალხი არის ერთიანი კოალიციის მომხრე. იმისთვის, ვისაც ნაციონალური მოძრაობა კეთროვანია, იმისთვის პარტია ახალიც კეთროვანია. თუ გვინდა რომ თავი მოვიტყოთ, მოვიტყოთ. მე თავის მოტყობას არ ვაპირებ. ეს კვლევა ზუსტად მაგას ანახებს. ხაზგასმარი რომ ჩვენი განსხვავებები უნდა ვანახოთ. მე სიმართლე გითხრათ, დიდად ვერ ხედავ განსხვავებას და თუ გულწრფელები ვიქნებით, განსხვავება არის
პერსონალური ფაქტორები, მაგრამ ნუ ესეთ ფაქტორი არავის არ გამოურიცხებს. დიდი განსხვავება, ღირებულებით ეხა ნუ დამიწყებენ ზღაპრების მოყოლას, არც და დემოკრატიით, არც ისტორიული გამოცდილებით, ამან და არ არის. ამომრჩეველი განსხვავებას თუ გთხოვს, ერთობასაც გთხოვს. აბა მაშინ მითხარით საერთო რა არის? აბა მაშინ მითხარით 4 ბლოკად გასული სუბიექტები როგორ გააკეთებენ მთავრობას? აბა მანახეთ რა უნდა იყოს ერთობა რას ნიშნავს, ხო? ხო ყველა აგერ ვისწრება ხო ამბობ რომ ერთობა და აი აქ მევხედავ მთავარ პრობლემას. ეს ადამიანები პრაქტიკულად ერთმანეთს გამარჯობას ვერ ეუბნებიან და როგორ უნდა დაარწმუნოს ამომრჩეველი? როგორ უნდა დაარწმუნოს ამომრჩეველი რომ იმას იზამს რა ქვია ერთი მთავრობას უნდა გახარიას და როგორ უნდა დავარწმუნო? მე იმიტომ ვიყიე რომ გახარია მიყვარს ან არ მიყვარს. გახარიას გამარჯობის დონეზე არ აკავს ნანახი პოტენციური პარტნიორები. გამარჯობის დონეზე ერთ შენობაშიც არ მდგარა. სხვა ყველა ესე ვთქვათ განაცხოვებელ და ერთმანეთზე დამაპირისპირებელ ფაქტორებში აღარ შევდივარ, ხო? იმ დოკუმენტს რომ მოაწერეს ბრიუსელში ხელი რომელიც მეორე დღეს უკვე დაირღვა. კვლევასაც და გამარჯვების ფორმულასაც განსხვავებულად ხედავს პარტია ახალი. ნიკა გვარამიამ ტევე პირველის ეთერში პრაქტიკულად დახურულად გამოაცხადა ერთიანი სიის შესახებ საუბარი. ჟურნალისტის შეკითხვაზე ადასტურებს თუ არა რომ გირჩი მეტი თავისუფლება, დროა, ლელო, ახალი ეს ზალები იქნებიან დიდ პოლიტიკურ ცენტრში. გვარამია ამბობს რომ ამ პარტიებს კარგად ესმით ერთმანეთის, თუმცა რიგ საკითხებზე განსხვავებული პოზიციები აქვთ. მან ასევე თქვა რომ მოიაზრებენ ევროპულ საქართველოსაც, მოკლედ მემარჯვენე ცენტრისტებს. სახელეთ ამ ადამიანებს ერთმანეთის გვესმის კარგად, მაგრამ სხვადასხვა მოსაზრება გვაქვს სხვადასხვა საკითხებზე, მათ შორის მოდი ასე ვთქვათ, როგორ უნდა დავლაგდეთ წინასაარჩევნოდ, რა უნდა იყოს ნომერი, რა უნდა იყოს სახელი ამ შემდეგ. არც ერთი ეს საკითხი არ არის გადამწყვეტი და იმგვარი, რომელიც ჩააგდებს ყველაზე მნიშვნელოვან მიზანს, ბიძინა ივანიშვილის დამარცხებას. და ბიძინა ივანიშვილის დამარცხების საქმეში ჩვენ გონია, რომ ჩვენი ერთობა იქნება გადამწყვეტი. იკვლევის მერეც უცნაური სპეკულაციებია, ციფრებმა გვაჩვენა ყველაზე სულ ცივე და ყველაზე რბილად რო ვთქვათ, ის რომ ერთიანი სია არ არის საუკეთესო ვარიანტი. ახალის ლიდერი ამბობს იმასაც, რომ თბილისში ახალი არის ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია ნაცმოძრაობაზე დიდიც კი. საინტერესო როგორი იქნება ნაციონალური მოძრაობის რეაქცია ამ საკითხს. საპატიმროდან მელიას თავის დროზე სააკაშვილიც გამოეხმაურა, არც თუ ისე დიდი ხნის წინ. რამდენიმე თვის წინ ერთ-ერთ ინტერვიუში გვარამიამ კოალიციურ მთავრობაში გახარიაც მოიაზრა, რასაც გახარიას გუნდის მხრიდან მოყვა ასეთი გამოხმაურება ჰეშტეგით „ნუ გვეტენებით“. უშინ კი გვარამიამ თქვა რომ არ იცის გახარია გადაბარგდება თუ არა უცნობაში, თუმცა შესთავაზებენ პრემიერ-მინისტრობას ივანიშვილის კაბინეტში. მე არ ვარ დარწმუნებული რომ ასე არ იზამს, თქვა გვარამიამ. აქვე გაგახსენებთ გახარიამ ფორმულასთან ინტერვიუში განაცხადა რომ ის არ იქნება პრემიერობის კანდიდატი. აქვე თქვა ისიც რომ გახარიან ბოლო პერიოდში წამოჭრა ლელუსთან თანამშრომლობის თემა, თქვა რომ ყველა იმ პოლიტიკური ძალიდან რომელიც დღეს საქართველოს პოლიტიკურ ველზე არსებობს, მათთვის ყველაზე ახლოს ლელოა, მაგრამ მათ მაგივრად გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს. ლელოს პასუხი კი ამაზე იყო ასეთი, ეს ამბავი სამხრივი სიყვარულის ისტორიას გავს. მოკლედ გახარია ლელო რომ არ გამოვარს ახალი და გახარია, ანუ გახარია რომ ცალკე იქნება მარჩონებზე, ეს შეიძლება ითქვას რომ უკვე ცალსახა. დღეს ყოფილი პრემიერის გუნდის წევრი იქნება ჩვენი სტუმარი, მასთან დავსვამთ შეკითხვებს. გრავიტაციის ერთ-ერთ ცენტრში მოიაზრება ევროპული საქართველო. გიგა ბოკერიამ ფორმულას ეთერში თქვა რომ არის მოწადინებული რომ რამდენიმე ცენტრი შედგეს და სასურველია ამ თვეში დასრულდეს ეს პროცესი. ჩვენ მიგვაჩნია რომ სასარგებლო იქნება თუ დაფიქსირდება ისეთი სიმძიმის ცენტრი ოპოზიციის, სხვადასხვა ოპოზიციის შიგნით, რომელიც შეასუსტებს ან გამორიცხავს ივანიშვილის პროპაგანდას სააკაშვილის, ან სააკაშვილის და დონორის კეზერაშვილის გარშემო არსებული დაჯგუფების მთავარ ოპოზიციურ ცენტრად წარმოჩენას, იმიტომ ეგ ეხმარება ივანიშვილს, ვინც გამორიცხავსთან ნებისმიერ მოლაპარაკებას და ვინც გამორიცხავს ბელადის ან დონორის მიერ ჩtildeოვან მართვას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი გონია ამის გარშემო სიმძიმის ცენტრის შექმნას. სასარგებლო გონია ამ დამარცხების საქმეში და შემამცირებელი რისკების. და ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ გახსნილები და მოწადინებულები, რომ ეს მოლაპარაკებები შედგეს. ეს პროცესი ახლა მიმდინარეობს და მე მგონია, რომ სასურველია რომ ეს პროცესი დასრულდეს ამ თვის განმავლობაში, საბოლოოდ და არ იქნას გადადებული სექტემბრისთვის. ოფიგურაციებზე მედიასთან კომენტარი გაკეთდა ლელოში. პარტიის გენერალური მდივნის თქმით, მოლაპარაკებები გრძელდება რამდენიმე პარტიასთან და აქტორთან. მან კონკრეტულ პარტიებზე საუბრის დროს დაასახელა მხოლოდ გირჩი, დროა და პარტია ახალი.
გვაქვს მოლაპარაკება რამდენიმე პროდასალურ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიასთან და მათ შორის პოლიტიკურ აქტორთან, არა პარტიასთან, არამედ საზოგადოებრივ ჯგუფებთან, ინდივიდებთან და ასე შემდეგ. ეს მოლაპარაკებები, იმედი გვაქვს, უახლოესი რამდენიმე დღის განმავლობაში დასრულდება და გვექნება შესაძლებლობა მოქალაქეებს უთხრათ საბოლოო კონფიგურაციის შესახებ. მათ შორის მოლაპარაკებები არის დროასთან, კირჩთან და ახალთან. ას გამოაცხადებს 6 პოლიტიკური პარტია ურშაბათს, აქ არ ვიჩქარებთ დასნობის გაკეთებას, ზუსტად 2 დღეა დარჩენილი, ნახოთ 8 ივლისი იქნება დასასრული კონფიგურაციებზე საუბრის თუ პირიქით. ილაპარაკებთ რა უშლის ხელს ერთობას, პოლიტიკური ამბიციები თუ ობიექტური რეალობის სხვადასხვაგვარად გადააზრება.